მოგესალმებით მეგობრებო, თქვენთან არის ნიკა შოუ 1 2 3 და დღეს ჩვენ გვექნება თამაში. წარმოიდგინე რა ქვია, მაგრამ ეხლა არის ეს ძალიან ცნობილი თამაში. ხო, ვიდეოს ქვეშ დაინახავთ მის სახელს. და ჩემთან ერთად დღეს არის, ვინ არის ჩემთან ერთად დღეს? დაბი, წელიწადში ერთხელ რო ვარ. ზუსტადაც, რამდენი ხანია არ იყავი ჩემ ვიდეოში? სად იყავი ან გოგო? ნუ, ბარბარეს მე ვერ დავაბრალებ, იმიტომ რომ მეც რამდენი ხანია მეგობრებო ვიდეო არ გადამიღია. ძალიან დიდ ბოდიშს ვიხდი. ბოლო ორი კვირა არაც არ გადამიღია მგონი ვიდეო. ხო, თამაშს აგიხსნით ეხლა. ჩემო მეგობრებო, პრინციპში ეხლა ეს ცნობილი თამაშია ბარბარე. აი ეხლა ჩვენ 50 დოლარი გაქვს? 60, ანუ 70, ხო? მე ისევ 20 დამრჩა, ანუ ჩვენ სხვადასხვა ბალანსი ვაქვს, კარგი. მე 20 დოლარი უნდა აიღო გოლდი და უნდა დაადო. არა, მარტო ერთია მარტო. ყველასთვის ერთია. ბარბარემ აიღო ეხლა აქვს 70 დოლარი. ბარბარე, დაიცადე იქ. არაფერი არ იყიდო ჩემს გარშემო. არ იყიდო, cool, ხო, ყოჩაღ. ეს არის? ხო, ეს გვჭირდება. ეს იცი რისთვის გვჭირდება? აი ეხა ეს აიღე, აი ეს აიღე. ბარბარეს ვასწავლით ამას მეგობრებო. აი ეხა იმას ასე გავუკეთე, აი ესე გავუკეთე. და ეხა, ანუ რო ჩანდეს მე მე გავიწევი ეხა. არა, ასე არა. იმას რატომღაც არ ჩანს შენთან, მაგრამ სტორს დააჭირე. აი შეინახა. მე კიდე ერთ ვიყიდი ჩემი ფულით, შენ ხო გაქვს 50, ძალიან კარგი, ანუ ჩვენ მე ვიყიდე კიდე ერთი, ხო. არ იყიდო, არ იყიდო, არ იყიდო. კიდე? ბარბარე, ფულის ეკონომია გვჭირდება. მოდი ეხა პისტოლეტი ვიყიდოთ. აი ეს რანაირად შევინახე? იმას დააჭირე რა. წამოდი. ბომბიც ვიყიდო? არა, არა, ბომბისთვის ფული არ გვყოფნის. თუ გვყოფნის, მაგრამ მაინც არ ასაჭირო. წამოდი. მოკლედ მეგობრებო, აქ ჩვენ უნდა წავიდეთ, ეს არის ჩვენი ბაზა, აქედან უნდა წავიდეთ, უნდა შევაგროვოთ ფული მატარებლით და ზომბები უნდა მოვკლათ. ამ თამაშს მგონი აქ ფინალი, არ ვიცი ზუსტად, მაგრამ ფინალი მგონი აქ. აქეთ მოდი, აქეთ მოდი. უნდა ვიყიდოთ პისტოლეტი, თორემ შეგვჭამენ ზომბები. მოცი მაქვს მე. პისტოლეტი, მისტოლეტი. მოდი აქ, აქ პისტოლეტი აქეთ არის, იქ არა. ის სხვა არის. ხო, აიღე ეხლა ეს. თვითონ პისტოლეტი აიღე და რამდენი დაგრჩება? ხუთი დაგრჩება. ეს რამდენი ღირს? ეს 14 ღირს. კარგი. იქ არის ტყვიები, არის სროლო. ის პიკაპს დააჭირე, პიკაპს. პიკაპ. და არის სროლო, ტყუილად არის სროლო, იმიტომ რომ ტყვიები არ გვაქვს. ეხლა წამოდი. ხო, მეგობრებო, აქ ბევრი რამე არის. აი აქ უნდა გავყიდოთ ყველაფერი. იქ კიდე არის ციხე, იქ ბანდიტებიც არის ამ თამაშში, ისინი უნდა მოვკლათ. ეხლა პრინციპში ცოტა ღამეა, მაგრამ მაინც კარგი. ეხლა ეს აიღე, უნისტორს დააჭირე და უნდა და რა ქნება, სქუალი თუ გექნება? ეს არა. ეს არა, ეს იქით დადე, მაიცა? ეს მომეცი, მე ამას მე ავიღებ, კაი. არა, ეგ ჩემია. აქ დადე, ეს ის იქ იქნება ჩვენი შუქი, აქ დადე. ღამით. ხო, მოდი ეხლა ეს მე იმას ვიზამ. ვსო, ეხლა გავაჩერე, ეხლა როცა მატარებელი წავა, მაშინ აღარ გაჩერდება. და იქ გააჩერე. ამა վել დააჭერე და გაჩერდება ადგილზე. კი, მან ერთი წუთი. სადაც გინდა ჩამოყიდე, მთავარი გააჩერო ადგილზე. მე მანამდე ავიღებ კიდე. აი ესე შეგვიძლია დავწვათ და ანუ ბენზინი იქნება ეს ჩვენი მატარებლის. აი? აი ესენიც ბარბარე, ესენი არ უნდა დაგვაწვეს. ესენიც იწვება. ვსო, პრინციპში ხა გვიანია. მაშინ მიყურებ, შეზა. იცი რა? შენ აიღე ყველა იქ რაც. მოდი შენ ხა მე გირჩევ, აქ დაველოდოთ ღამეს, იმიტომ რომ უკვე ღამდება და აქ მოვლენ მონსტრები. აი აქ არის რაღაც ღობეებზე არის ჩამოკიდებული თვითონ რაღაც მანქნები თუ რაღაც რა ვიცი მე. ისინი ესვრიან თვითონ და ჩვენ გოლდს ღებულობთ? ხო. არა, ეხლა არა, როცა ვკლავთ მას მაშინ. მაშინ ზევით ავიდეთ. ზევით სად? აქ ანუ აი ამ ტერიტორიაზე ეს არის ბაზა, აქ ვერ მოვლენ. ნახე, წამო განახებ. ეხლა მოდი ღამეს დაველოდოთ. აი ღამეც მოვიდა. ეხლა ზომბების შემოსევა დაიწყება. ერთ წუთი მეგობრებო. ხო, მოკლედ. ეხლა დაიწყება ზომბების შემოსევა და აქ არის ბარბარე, ხო, აი ამ რაღაცას ხედავ? აი ესენი, არ ვიცი მეგობრებო ხედავ თუ არა, მაგრამ ო, მგელებმა ყმოლი დაიწყეს. ეხლა ესენი ესვრიან. მგელებმა. ეხლა აქ იქნებიან ზომბები. ცოტა ჩავუწი. არ მეშინია. და ისე იმას დავაჭერ ნაპატი. აი ეხლა ზომბი მოკლეს სადღაც. მერე ცოტა ხო გათენდებ, მე უნდა ავიღოთ ესენი და. მე მოდი ქვევით ჩავალ, ოკეი? მე მეორე მხარეს მივალ. მგონი მეორე მხარეს არის რო კლავენ ამ ყველაფერს. აა, აგერ ყოფილა, ნახე? სად არის ზომბი? აა, შიგნით შემოდიან ეს კატადალახები ეს. აბა ჩავძე მართლა თურმე მეშინია. ისე ვიჯახ, ხმა უნდა გაიგო. ხო, მაგრამ ძალიან არა. ვინ? ჩანთით, ამ ჩანთით აიღე ესენი უნდა დავწვათ. ზომბები? ხო, იმაში თორე ფული საიდან მოვიტანოთ? ანუ აქ უნდა დავწვათ, თორე მატარებელი ვერ წავა. აი, მერე დავწვა ჯერ არა. შეაგროვე იმაში. არა, მე ჯერ ვერ ჩავალ, სანამ არ გათენდება, მაგამდე არ ჩავალ. ბარბარე, აქ ანუ ესენი ისვრიან. ნახე, მოდის. აა, არ მოდის. აი კიდე ერთი ზომბი აიღე, ყოჩაღ. ზომბი. ხა მატარებელში ჩავდევთ მე. ისიც აიღე. სადა ხარ ზომბო? ზომბიდან. ზომბო დაგმარხავ, სადა ხარ? მოდი აქ შენ. მოდი დედასთან ახლა უნდა დაგმარხავ. სად არის ზომბი? უკვე შეჭამეს. აგერ არის ზომბი. მკვდარია. მე ავიღე. არა მე. მაინც მეგობრებს ვანახოთ. კიდე ერთი ზომბი მოკვდა. ჩემია ეს. არა, ჩემია. შემოზურგება. ბარბარე, მეორე ზომბიც იყო აქ. აი ეს მე გადმოვაგდე. ნახე, კიდე აქ ბანდიტები არის. აა, კიდე ერთი ზომბი არის აგერ. ესენი და გამოგვადგება, არ უნდა გამოვტოვოთ. კაი, აიღე შენ. აა, კიდე ბარბარე, მარტო ესენი არ არიან, კიდე ვამპირები არიან, დემონები არიან. და კიდე არიან ძალიან დიდი აი, გათენდა. ნახე, ამას ხო ხედავ? შერიფა წერია. აქ უნდა ჩავაბაროთ ბანდიტები და ფულს მოგვცემენ მათ. ესა ბანდიტი კვლავ და ეხლა მაგას ვაბარებ? ხო, მკვდარს, მაგრამ არ აღნიშნულობა. რანაირი ლოგიკა. რა ვიცი მე ასე თამაში. რატომღაც არის პოპულარული ძალიან. მოდი აქ როგორ მატარებელში. აა. მე ზომბი მინდა. მოიტანე ზომბი. მაინც ერთი წუთი რაღაც გადმოვარდა სადღაც. სწრაფად, სწრაფად, ბარბარე, სწრაფად, დრო არ გვაქვს, იმიტომ ეგერ არის გარეთ. მე მაშინ მატარებელს წავიყვან გარეთ და იქ დაგვხვდები. გარეთ მარტო წავიყვან? გარეთ უნდა წავიდეთ. და იქ უნდა ფარმი გვექნება. შენ საი მხარეს ხარ? აქ მხარეს ხარ? არა, არა. თუ უკან იყავი? ეგერ ვარ. აა, კარგი. მე აგერ გელოდები. შენ დაჯდები მატარებელზე თუ მე? ეს ნახე? მექსიკა არის ეს, მგონი მექსიკო წერია, მექსიკო 80 კილომეტრი. აი ეხლა ყოველთვის ხო არ უნდა წავწვათ ზომბები. აი ეს არის ბენზინის მაჩვენებელი. მაშინ მე იცი ეს ბენზინის მაჩვენებელია. კაი, უყურე, ახლა მე იცი რა, რაც კი ზომბები ავიყვანე, მაგას ყველას იმას ვიზამ. ის ყველას მოგცემ და შენ ჩაისვი და კარგი. დაგიგდებ მე უკვე. ისე უნდა გაკეთე, ანუ ახლოსთან მიდი იმ ცეცხლთან იმი დააგდო და დაიწყება. მე დაგიგდებ აქ და შენ ჩამარად. ოკეი, no problem. მე მაშინ იქ იქნები, ეკონომიკის მინისტრი, ხო? ხო. დაყარე შენც მან ზომბები? მე უკვე ჩავაგდე აქ. კაი, წავედით. всё, ბენზინი თითქმის ბოლომდე ვარ. წინ, წინ, წინ. იარე უნდა. აა. და არ უნდა გაჩერდე. ისევ ღამდება. თუ რამე სახლს ხო დაინახავ? უყურე. რამე სახლს ხო დაინახავ, გაჩერდი. შენც გაიხედე და მი. კი, მე აი სახლი არის აქ ახლოს. ჯერ კიდე წადი, ჯერ კიდე წადი. გაჩერე, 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 გაჩერე. თავისით გაჩერდება, არ უნდა, ზედმეტ იქნება. თავისით მიდის უბრალოდ, დადის. აუ, ბანდიტები არიან. ავდევი. წამოდი. ბანდიტები არიან. თუ ცხენები არა, მარტო ცხენები არიან, ბანდიტები არ ყოფილან. სახლში შევიდე, წამა. სახლში ზომბები არიან, ბარბარე. იყვნენ. იქ ბანდიტები არ ყოფილან, ისინი ცხენები არიან უბრალოდ. იცი, ცხენის მაშინეარობა შეიძლება აქ. იცი? დარწმუნებული ხარ რომ ზომბი იქნება? კი, აი ეგ ხედავ. შენ პისტოლეტი ხო გაქვს? თუ გინდა მე მომეცი, იმიტომ რომ თუ გინდა მე მომეცი. ბარბარე გჭამენ, ბარბარე. ბარბარე ეხა თუ მოგკლავენ ბარბარე გაიწიე. ფუფ. ო. ჯობია პისტოლეტი მომცე რა, გევედრები. კაი, მოიცა. შენ დაკარგვა არ მინდა. ჩემ მეგობარო. რა არის? კიდე ერთი პისტოლეტია? Yes! ეს ჩემია, ხო? ე, შენ აიღე? ხო, მგონი, ე. ეს მანე, აა. არა, აი, всё. დაგიგდე იარაღები. ყველა დამიგდე? ხო. ყველა მე დავიტოვო? ხო, რაც იარაღია ყველა შენ გქონდეს. მე რაც კარგი, როგორც გინდა. თავდაცვისთვის ჯობდა. ბარბარე, აქ ნახე რამდენი რაღაცებია, რატო დატოვე? წამოიღე შენ. ეს არის ყველაფერი, რა ქვია მაგას, ბენზინი. მე ერთი გული მაქვს და ვერ ვიცოცხლე. წამო თორე შენს გარეშე ეხლა მთავარი არ დაღამდეს. წამო ცოტა ხანში დაღამდება. ვიცი და ღამით იცი რამდენი იდიოტები არიან აქ. იქ რანაირად დავბრუნდეთ უკან? ის უნდა ვიაროთ წინ, ისე დავრუნდებით ბაზაზე. ოკეი. ამოდი. მოვდივარ. ყველა მანქანის გაჩერებაზე მხოლოდ დილას წავალთ. შენ რამდენი გაქვს გული? მთავარია ბენზინი არ დავხარჯოთ. მაინც ეხა ეს ყველაფერი ეს ბენზინია. ბარბარე, რაც არის ბენზინი ის აიღე. ანუ იქ წერია full. ისინი შენ ხო უნდა იმას ქნა და. მე აი ამ რაღაცეებს შევინახავ. აი ეს ყველაფერი full რო რაც წერია ქვევით ხო? ის არა ბარბარე. კაი, ამათ მე ესენი მე მექნება შენ ბენზინი გქონდეს. ის ეხლა რაც ქონდა ის ბენზინი იყო ბარბარე. აა. აი ზომბი. ზომბი უკვე ბენზინია. ზომბი. ესენი ყველას ბენზინია? იცი რა, შენ ატარე ახლა ცოტა ხანი, მე გავიხედები. ხო, მე აი ეს ხეები ნახე, ქვევით წერია full, ხედავ? აჰა. და დანარჩენი გასაყიდად გვჭირდება. კაი, ერთი იარაღი დამიგდე. ხო, იმის მინდოდა მეტი. ნახე რამდენი ბენზინი გვაქვს, გვიყოფა 100%-ით. ეს გავყიდოთ. როგორ დაგიგდო ეს არის? აა, დროპ აგერ. აგერ ბატონო. ჩემი ნაყიდია. ხო. კაი, წავედით. მიდი. შენ აა კარგი. გული მემატება? კი, გემატება, მადლობა ღმერთს. თორე ეგრე მოვკვდებოდით. წავედით. რამდენი ხანი მიდის ესე ვიდეო? 11 წუთი. ცხენი გაჩერ, ცხენები ხო შეგვიძლია რომ იმას ვქნათ? ისე ცხენის კი, მისი დაწვა შეგვიძლია, დაწვა ან წიგვიანია ბარბარე დაანებე თავი. უკვე წავიდა. წავედით უფრო სწორედ ჩვენ. ცხენების დაწვა შეგვიძლია, იცი? <laughs> სამწუხაროდ. არა უშავს. მაგრამ მოშინაურებიც ესე რა თქვი, ესე იტყვა თორე გაგვიждდება. მოშინაურება. ხო, ცხენის შეგვიძლია. აი ამ გოლდის აღება შეგიძლია ეგ რო არის. კი, ოღონდ პიკექსი გვჭირდება იმისთვის, ანუ წერაქვი. მეგობრებო, ისე სულ დამაწყდა იმის თქვა, რომ ძალიან დიდი ბოდიში მინდა გადაგიხადოთ, რომ ორი კვირა რაც ვიდეო არ გადამიღია, ამიტომაც ძალიან დიდი ბოდიში. რა. მე ბიჭო. მოდი სწრაფად, სწრაფად. აა, ანუ ბანდიტია. ბანდიტია? ეს ვინ არის აბა? ვიღაც მოდის. შენთან მოდის ვიღაცა ბანდიტია? არა, ზომბია ეს. ო, დამეხმარე. მე აქ შევ. თავისე დამეთქდა. ჩემი კაი. მოდი ამ სახლში წავიდეთ სწრაფად გავლუტოთ. ბარბარე, გამოიწიე. მე რატო დამთე? ვსო, ვესროლე. ო, ამისთვის ძალიან ბევრი ბენზინი მოგვცემ ჩემი აზრით. ღამდება, სწრაფად უნდა წავიდე. აუ, იქ მაინტერესებს რა არის. კარგი, დაანებე თავი. ჯობია წავიდეთ. უსაფრთხოებისთვის. კაი, ხელმეორედ ხომ მოbrunდებით? ამოხვედი? არ ხელმეორედ აღარ დახვდება. ახალი ისინი აშენდება. კაი, არა უშავს. მაინც ერთხელ ფაბრიკა შევხვდი, მაგრამ ისე ფაბრიკა იყო, ქარხანა ანუ და იმდენი ოქრო იყო იქ. მაგრამ ხო მეგობრებო, აქ ვთამაშობდი უკვე. გაიგე ტურა? ტურები გაიგე? ო, მიდი ჩაყარე სწრაფად. ისე ხო, ბენზინი გვიმთავრდება და მავიწყდა. ის შენ ხო გქონდა? აი დანებე. აი ესე შეგიძლია კი მგონი, ხო? ის რო? შენ არ ქონდა? ოი ზომბი დასპაუნდა. აი იარე ბარბარე, იარე, არ გაჩერდე ხო? იარაღი ხო გაქვს? მაგრამ რაც უნდა. არა. აუ, აგერს ე ზომბი. იარაღი გადავუარეთ. ძალიან კარგი, არ გაჩერდე მთავარია. ეხლა ცოტა ხანში ისე რა შევხვდებით ჩვენ? სატანობას შევხვდებით. და დრაკულობას. იცი რა იქნება წინ? წინ იქნება ძალიან დიდი ბაზა. ანუ ზომბების ბაზა იქნება. ზომბების სოფელი პირდაპირ მნიშვნელობით. ო, მიდი და გათენდი. კიდე მოუნდება ცოტა ხანი. სანამ ბაზამდე არ მივალ, მანამდე არ გათენდება. აუ, ისევ ქარხანას შევხვდით, მაგრამ არა, ქარხანა არ არის ეს. ეს სოფელია. სოფელია ეს. აუ, არა. არა, არა, არ გაჩერდე, იმდენი ზომბია. ხედავ როგორ სიმღერა იწყება აქ. ბარბარე, მგონი სატანა მოგვზევს. აქ სატანები სპავნდებიან. იცი? დიდი მგლები არიან, დიდი თვალებით. მოგვიმთავრდება. იცი რა? რამე სახლს რო ვიპოვით, აი ეგ გაჩერდი, იცი რატო? არა, აქ არა, აქ არა. რამე სახლს, იმიტომ რომ ბენზინი არ გვაქვს, ბენზინი საერთოდ არ გვაქვს. აი მოვედით ბაზაზე მაინც, არ აქვს მნიშვნელობა. რა ბაზა? მოვედით ჩვენ ბაზაზე. ხო, ისევ დაბრუნდით. მეორე კარგია. გადმოდით აბა. ო, ზომბი, მადლობა დიდი, ზუსტად ეს მჭირდებოდა. გადმოვიდეთ. ეხლა მე გავყიდი. საინტერესო რამდენ დოლარს მომცემენ. შენ რამდენი დოლარი გაქვს? ხუთი? მაშინ შენ გაყიდე ჯობია. რა? ფული, ანუ შენ იქნები ფულის შემგროვებელი. კაი, მანახე. წამოდი, აი აქეთ, სად არის? აი ექეთ არის. მე დამიყარე ნივთები და გავყიდი. არა, მე თვითონ აი დღე არის. მე გავყიდი, მაგრამ შენ ფული აიღე. აჰა. უი, ზომბი არ იყიდება. ზომბები მგონი აქეთ? არა, ზომბი იქ ერთი და იგივე ყველა. კაი, მანახე. ვაიმე რა ცოტა ფული მოგვცეს. $14 იქნება მთლიანობაში, ისე ყიდე ტყვიები. კაი, კიდე გვაქვს რამე. ტყვიები სადაც უნდა ვიყიდოთ? იმაში, კი, სადაც პისტოლეტი იყიდე. იქიდან მხარეს არის. აი, რა წერია? Gunsmith. Gunsmith. ბოდიში, gunsmith, ხო. ხო, gunsmith. Gunsmith, gunsmith. ეს არის ტყვია. აი ეს არის. ხო. ზუსტად 14 იღებს. ნო. 24 ცალი. შენ აიღე. მე რატო შენ გაქვს იმის პისტოლეტი? აა, მაშინ მე დაგიგდებ იმ პისტოლეტს. აა, კარგი, მე მაინც. მე კი ამ პისტოლეტს დაგიგე, მაგრამ ხუთი ტყვია აქვს, კარგი გქონდეს მაინც. გამოიყენე აქ. და. Pick up. მე მაინც მატარებელს ვატარებ და. ხო, მაგრამ მაინც გარეთ რო გავალთ მაშინ. რამდენიმე ზომბი არა აქვს ახლა მართლა? არა, უკვე დღეა. არა. მკვდარი? ხო. შეიძლება შეხვდეთ, რა იცი. და მე ნელა-ნელა ვატარებ. ნელა-ნელა არ გამოგივა. ნელა-ნელა არა. რო. ეს რა არის? ეხლა შევამჩნიე. ფარფლი განმავარდი. არა, არა, არ განმავარდი, არ განმავარდი. განმავარდი მე მეგონა. მეც. ეს რა არის მართლა? ნახე? მის დაჭერა არ შემიძლია სამწუხაროდ. ყოჩაღ! ეს მაგარია, მაგრამ მოიფიქრე. სახლს რო შეხვდები, არც აქ არ უწყეს გაჩერა. ხო, ამიტომ არ დილა ნელა-ნელა ვატარებ. ანუ ხელს გავუშვებ, დავაჭერ, ხელს გავუშვებ, დავაჭერ. ბენზინი არ გავუშვებ. ბენზინი ეგ გვითავდება, მაგრამ მაინც. გვითავრდება მართლა, გვითავდება, გვითავდება. მოკლედ. ჯერ რაც <gasps> რა ცოტა ბენზინი გვაქვს, შანსი არა, არა, მოკვდებით. ჯერ ზომბი ჩა- დამთავრდა ბენზინი. ცოტა შევაქრე. აქ სახლი არის, სახლი უნდა გავილტოთ სწრაფად. ხო დაიკარგა მაინც და მაინც სახლი, ო. აგერ იყო სახლი, აგერ არის, ა? სად? აა. ეხლა გეტყვი, გაჩერ, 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 გაჩერ. კაი, გავაჩეროთ აქ. ხო. მე გადვიდა სწრაფად. ზომბებო, მოდით. ზომბებო, ძალიან დიდი არაფერს არ მადლობა. გიზამთ. არაფერს არ გიზამთ, მართლა არაფერს არ ვგზამთ, ხო ბატონო? Oh my god. შევიდა უკვე, შენ მიზრდება. ყოჩაღ ბარბარე. მე ავიყვანო? აჰა. კარგი. ეგერაცაა სახლი, ახლოს. აი, იმედია მოვასწრებ. არა, უნდა წეს რომც დამღანდეს, მაინც უნდა. ზომბები. რომც დამღან ძალიან კარგი, გამოიწე, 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 გამოიწე. აიღე, აიღე სწრაფად, პისტოლეტი აიღე. Pick up. ოპა. აიღე? ვერა. Pick up-ს დააჭირე. ბარბარე. კაი, შენ ესრულე ზომბს, მიდი. მეცა? <gasps> მეც ვისრულ. Pick up. არა, გამოდი, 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 ცუდია. და ღმერთო. ყოჩაღ ბარბარე. ბარბარე, გაი ყოჩაღ, ყოჩაღ ბარბარე. სწორ. ისა. ეს რა არის? დრაგ, დრაგ. ეს დასაწვევი ყველაფერი ეს. ეს? ესეც დასაწვავი. ოი, ო, ეს მგონი, ეს შეგვიძლია მგონი გავყიდოთ, თუ არ ვცდები, შერიფთან. მე რვა ნივთი მიდევს, შენ რამდენი გიდევს, ნახე? მე არაფერი. ყოჩაღ. წამახა მეორე ჯერ კიდე გვაქვს, კი, გავჩერდეთ, რო გვაქვს მგონი. კი გვაქვს. ჯერ არ ჩავადოთ მგონი. მაინც რო ჩავიდეს, მაინც. გავიჭედე. გამოდი სწრაფად. მეც ბენზინს შევაგდებ. არა, ეს მარტო ის არის. დასაწვევი. სადაა სახლი მითხარი და ჩავაგდ იმას ვუბრუნ. ბანდიტები მოგვძევს. ბანდიტები მოდიან სწრაფად, სწრაფად დაუჩქარე, ბარბარე, არ აქვს აზრი იმას, უბრალოდ უნდა გავიქცეთ. აზრი არ აქვს. მოკვლა. ბენზინი არა. ბენზინი? მე მოვკვდი. მეც. კარგი, მაინც ვიდეო წუთიანი გამოგვივიდა უკვე. იღბლიანები ვართ. მოკლედ. ცუდი არ იყო მართლა, ხო? სახალისო თამაშია. Thank you. მოკლედ. 14000 მეტრი გავიარეთ, ძალიან კარგია. Play again არ გვინდა, მეც დავაჭერ. კაი, გავიდეთ. მოდი გავიდეთ. მოკლედ, მეგობრებო, მინდა გადაგიხადოთ ძალიან დიდი მადლობა, რომ უყურეთ ამ ვიდეოს და კიდევ ძალიან დიდი ბოდიში,. რომ ამდენი ხანი არ ქონდა გადაღებული ვიდეო. ორი კვირის უკან, თითქმის სამი კვირის უკან დავბრუნდი. ძალიან დიდი ბოდიში ამისთვის. და თქვენთან იყო ნიკა შოუ 1 2 3 და პაპი. ყველას კარგად არ დაგავიწყდეთ დალაიქება, გამოწერა და ზარის ღლაკის დაჭერა. ყველას კარგად.